თითქოს განგებხდება, რაც შეიძლება ძლიერად რაც შეიძლება გაღატაგებული იყოს ისე იგი საქართველოს მოსახლეობა, იმის გამო რომ მე ძალიან ცნობილი ცნობილი თეორემაა, რომ გაღატაგებული ხალხი ადვილი დასამორჩილებელია. თქვენ ახლა ისეთი სურათი დახატეთ. ისეთი სურათი დახატეთ ახლა თქვენ ამ წუთას აქ, რომ თითქოს ამ ხელისუფლებას საერთოდ არასდროს არაფერი არ გაუგეთებია. არ გაუგეთებია, არაფერი. მომისმინეთ, მე შევეკითხე ბატონ თემურზე გამსეს პასუხს რა. ყველაზე დიდი რაც საქართველოსში არ არსებობს, ეს არის სამართალი. და სამართალი როცა ქვეყანაში არ არსებობს, მე რაც არ უნდა კმაყოფილი, რაც კმაყოფილი არ უნდა ვიყო ამ ქვეყანაზე, როცა მაგ დაუცველობის გრძნობა, როცა ნებისმიერ დროს თემურჩკვასელი ვისაც გაეხადება შეუძლია დაიჭიროს, ეს ქვეყანა არ არის. ხელისუფლება გამოდის და საქართველოსში დანაშაული მოსპეთო. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს არის დანაშაულის მოსპობა? და ერთი მაგალითს მე შევთავაზებ ჩემ თავს თვითონ, თუ იცით და თუ ახსოვთ. თქვენი ამბავით. უკვე საგარეო ვალი 11 მილიარდი. რაც? სად დაიხადეს 11 მილიარდი? ბატონო ვალი. მიდას უკვე სად დაიხადეს? 11 მილიარდი ამ პატარა ქვეყანა აპოვებს. შევარნაძის როს როგორი იყო და დღევანდელ ქვეყანას გადავხადო და მიხვდებით სად იხარჯა? ა როგორია შეხედე? შეხედე როგორია? აი შეხედე. ეს ასაც უყურებ სახელმწიფო საკუთრებაა. ალეკო, როდის უფრო მეტი მიწა იქნებოდა, შევარნაძის როს არ მივტირი. მაშინ თუ ახლა, პროსტა მიწაბელები ვარ. უნდა გავიხადოთ, რატომ უნდა გავიხადოთ? არაფერი არ განვითარებულა, ბატონო ვალი. მარტო ვალის აღების ხარჯზე. ვალი რო აიყო და გზა დააგო, ეგ არ არის ქვეყნის განვითარება. ყოველ შემთხვევაში, რაც გაკეთა, იმას არ უნდა გვამადლიდეს სახელმწიფო, რა ეს არის. მე ოქტომბრამდე მიძია 62 წლის კაცი ვარ, ხელი მქონდა ჩაქნეული ყველაფერს. მაგრამ ოქტომბრის შემდეგ ეს კაცი გამოჩნდა, ვერ სხვაგვარად შეხვდა სიტუაციას მე. იმედით ცხოვრ ადამიანი და არჩევანის საშუალება იძლევა იმას, რომ უნდა მქონდეს ახლის არჩევის უფლება. თუ ახალიც არ გამართლებს, ისევე ირჩევ ძველს მე.